Ეცილი არის ახლა ჩვენ ნუ მთელი გადაცემის გარშემოც საუბრობთ არის ეს ისტორიული დღე, როდესაც მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, ანუ გადავდგით კიდევ ერთი ოფიციალური ნაბიჯი ევროპასთან დაახლოების, ევროპის კავშირთან, ევროკავშირთან და ეს ყველაფერი ძალიან გიხარია. მაგრამ საინტერესოა კონკრეტულად აი რა უნდა გვიხაროთ ეს, იმიტომ რომ არის რაღაცები რაც შეიძლება არ ვიცოდეთ, რაც რა უპირატესობების ამ სტატუსს მოაქვს და მოდი ორი საკუთ ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ნუ ახლა ასე ვთქვათ უფრო ნათლად ჩანს ევროპა და მასთან ოფიციალურად მიერთება ევროკავშირთან, ასევე ამ კანდიდატის სტატუსის მინიჭებით ახლა ამას შემდეგაც ვისაუბრობ. მადლობა. ძალიან ბევრი წვდომა გვექნება სხვადასხვა ფინანსურ ფონდთან, ასე ვთქვათ, ანუ დიდი ფინანსური დახმარება შემოვა ევროკავშირიდან, ამაზეც უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, ასევე ისიც, რომ არაერთ საგანმანათლებლო პროგრამაში ჩაერთვება საქართველო, რაც თანაც აქამდე შეიძლება გართულებული იყო, ან სხვადასხვა ბიუროკრატიული პროცესი იყო, ხელშემშლელი ერასმუსის პროგრამა კიდევ უფრო გამარტივდება, ძალიან ბევრი სტუდენტისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ასევე დემოკრატიული განვითარებისთვის, ხო, ქვეყნისთვის ეს პირდაპირ იქნება მიმული უკვე ევროკავშირთან და ასევე სხვა შორის ამ პროცესებთან მიმართებით გამახსენდა შარშან მიყავი სამუშაო ვიზიტით, ასე ვთქვათ, ზაგრებში, ხორვატიაში. ეს ხორვატია გახლავთ უკანასკნელი ქვეყანა, რომელიც 2013 წელს შეუერთდა ევროკავშირს და სხვა შორის ხორვატმა დეპუტატებმა ისეთ რაღაც მითხეს, რომ ის გზა, რაც გაიარა, რა გზასაც გადის საქართველო, ის ზუსტად იგივე გზა გავიარეთ ჩვენო და ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდა ამით და ჩვენი სრული თანადგომა გახდ ჩვენგანო და დარწმუნებული ვართ, რომ ევროპულ ოჯახში აუცილებლად შემოხვალთ თქვენსო და ამიტომ ძალიან დიდი მოლოდინები, რა თქმა უნდა, არის ევროკავშირიდანაც, ევროკავშირისგანაც. ერთს დავამატებ, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში შეიქმნა, ხო, და მთავარი დანიშნულება ზუსტად ეს იყო, რომ ამ ქვეყნებს ერთმანეთის მოკავშირეები ყოლოდათ და მშვიდობა ყოფილიყო და მართლაც ერთგვარი უსაფრთხოების გარანტია და მშვიდობის გარანტია იმისთვის, რომ ჩვენ უფრო მშვიდად ვიცხოვროთ მშვიდობიან ქვეყანაში, რამდენი მშვიდობა. ძალიან კარგი, მოკლედ ესეთი ძალიან ბევრი უპირატესობა გვაქვს და ახლა ორი სიტყვით შეგიძლია გვითხრა რა ეტაპზე ვართ და შემდეგ კიდევ მნიშვნელოვან საკითხს შევეხოთ აუცილებლად, კი. რაც შეეხება, თქვენ ისაუბრეთ, ხო, კეთილდღეობაზე ევროპის და მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ იმიტომ რომ ჩვენ ძირითადი პრობლემა მაინც განათლების პრობლემაა და ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად ამ კუთხით მოვიკოჭლებთ და ინფორმირებულობას. მე მინდა ეხა ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და მათ შორის რეგიონებში გვიყურებენ და მე მინდა მათ უთხრათ, რომ იმ გლეხებს, რომლებიც მაგალითად მიწასთან მუშაობენ ან სხვა ფერმერულ საქმიანობას ეწევიან, ძალიან მნიშვნელოვანია ევროინტეგრაცია. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს თუ მაგალითად რაღაცა სარგებელი გაქვთ ელემენტარული და აი ასე ვთქვათ, წირად გაქვთ უკავშირი რეალიზებასთან, რასაც თქვენ ეწევით, დაახლოებით სამ ჯერ გაიზრდება უკვე, როდესაც ევროკავშირში შევალთ, იმიტომ რომ იქ ყველაზე მნიშვნელოვანი სტანდარტიზაცია დაინერგება აგროკულტურაში უმნიშვნელოვანესი ტექნოლოგიები, რომლებიც უფრო გაგიმარტივებთ ბევრად იმ შრომას, რასაც დღეს ეწევით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მართლა აი ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მოვესწარი ამ დღეს და ჩვენ ერთად მოვესწარით ამ დღეს, როდესაც დილით რომ გავიღვიძეთ, რომ რაღაცა მუხტი გვაქვს იმის, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ ჩვენ სრულფასოვანი ოჯახის წევრები ვიქნებით, რომელი ოჯახის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ. ვახო, რაც შენ თქვი ხშირად, აი ეს სტანდარტები აშინებთ ხოლმე ადამიანებს და ეს სტანდარტებისკენ სწრაფვა სჭირდება განათლება, ხო, და შესაბამისი ხელშეწყობა და ეს ყველაფერიც იქნება იმისთვის, რომ მივაღწიოთ ისეთი ხარისხის წარმოებას თუ რაღაც პროდუქტების დამზადებას, რომ შეესაბამებოდეს სტანდარტს. რა თქმა უნდა, გზართულია, თუმცა ვიცით სწორი მიმართულებით როგორ უნდა ვიარო და ამაში გვეხმარება მთელი დასავლეთი, ამიტომ შეგვიძლია იმედიანად ვიყოთ.